მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭეს ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუა გიორგაძე გახლავართ. ბოლო პერიოდში მომრავლდა ძაღლის ნაკბენის შემთხვევები, სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემა ამ თემისთვის დაგვეთმო, როგორ უნდა მოვიქცეთ, როცა ძაღლი გვიქმნის და რა აუცილებელი სამედიცინო პროცედურები უნდა ჩატარდეს. ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო რჩევებს სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი რადიოლოგი გენადი ხატიძე მოგცემს. მოგესალმებით, ბატონო გენადი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან, რამდენად საშიშია ძაღლის ნაკბენი. ძაღლის ნაკბენი ეს იმდან საშიშია, რომ უბრალოდ ყველა ნაკბენი ჭრილობა საშიშია თავისი გონა გამომდინარე. ყველა ნაკბენი ჭრილობა არის დაჟეჟილი, დაჩეჩქვილი, არის შეიძლება სისხლდენი ღრმა იყოს, თუმცა მთავარი თავიდანვე ის არის, რომ ყველა ნაკბენი ჭრილობა საშიშია, რომ ეს ჭრილობა დამძრული არ იყოს ცოფის ვირუსული ინფექციით მატარებელების გამო. ანუ შეიძლება იყოს გამომწვევი ცოფის ვირუსი. შეიძლება იყოს ცოფის ვირუსი დაავადებული და ამ შემთხვევაში თუ ეს ჭრილობა დაბინძურებულია ცოფის ვირუსით, ამ შემთხვევაში ამას უნდა მკურნალობა, ვაქცინაცია. თუ ეს არ ჩადარა სათავო მკურნალობა, ამ შემთხვევაში გამოსავალი ლეტალობა. დიახ, ვიდრე ჩვენ უფრო ამ ვაქცინაციაზე და მკურნალობაზე უფრო დეტალურად ვისაუბრებდით, მოდით პირველ რიგში გვითხარით, როგორ უნდა მოიქცნენ ძაღლის კბენის შემდეგ, ვიდრე ექიმთან მივალთ სახლის პირობებში. ჩვენ და სამწუხაროდ ძალიან მომრავლებული არის მატანწალი ეგრეთ წოდებული ძაღლები, რომლების დიდი ძაღლები, როგორც დიახ, საშია რო იყოს მატარებელი ცოფის ვირუსით. ასე შემთხვევაში, როცა ხდება ადამიანის დაკბენა, დანერწყვა, დადურბლა, ამას მნიშვნელობა აქვს ყველა ვარიანტში, თუ ეს ძაღლი დაავადებულია, ეს ვირუსი ხვდება ადამიანის ორგანიზმში. ადამიანის ორგანიზმში მოხვედრილი ეს ვირუსი ისგან თავილო დაიცვას, ერთ-ერთი გამოსავალია, რომ უნდა ჩატარდეს ანტირაბული ვაქცინაცია. თუ ეს ვაქცინა ჩატარდება დროულად, ამ პაციენტი იქნება თუ ნაკბენი ადამიანი, არანაირი საშუალება არ ელის. პირველ რიგში ექიმთან მისვლამდე აუცილებელი საჭირო პირობებია, რომ ნაკბენი ჭრილობა უნდა ჩამოიბანოს გამდინარე საპნიანი წყლით. ამ შემთხვევაში, თუ ეს ცოფის ვირუსი მოხვედრილი არის ადამიანის ჭრილობაში თუ დანერწყვილ ადგილზე თუ კანზე, ეს გამდინარე წყალი ამ ვირუსს აშორებს და უკვე დაზღვეული იქნებით ნაწილობრივ. ჩამოებას ჭარბი საპნია წყლით, გამდინარე წყლით რამოდენიმეჯერ. მერე თუ ჭრილობა ღრმაა, შეიძლება დაედოს დამწოვი ნახვევი, რომ თუ სისხლდენიას უნდა შეჩერდეს. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება აი ეს იციან ძველმა ხალხმა, იქ ზოგი თუნიო, ზოგი შაქარი, ზოგი ნიორს, ზოგი ნიორს დატოვებს, ზოგი შაქარს დააყრის. ეს არავითარ შემთხვევაში არ ეხმარება. არც საჭირო არის ალკოჰოლით და რაიმე სპირტიანი იმით დამუშავება. უბრალოდ ჩამოებნა საპნიანი წყლი და მერე მივა ექიმს მიმართავს. ექიმამდე. ზოგადად ბავშვებისთვის უფრო საშიშია ძაღლის ნაკბენი თუ უფრო მაღალი ასაკის ადამიანებისთვის? ვინ უფრო უნდა ასე ვთქვათ უფრთხილდეს? ნებისმიერ დაკბენილი ეს ბავშვი იქნება თუ მოზარდი იქნება, მკურნალობის კურსი პირველ დახმარება იგივე არის, თვითონ ანტივაქცინაციის კურსი და დოზა და სქემა იგივე არის. ერთად შეიძლება გამოყო ის, რომ ბავშვებში ხშირად ბავშვები ეშინიათ, შიშის იმით არ ამჟღავნებენ ამ დაავადებას, არ ეუბნებიან მშობლებს, არ მიდიან მშობლებს, აღარ მიყავს ექიმთან და ამიტომ უფრო საშიშობა არის. თორე ძირთან კურნალობა და სქემა ერთად იგივეა ნებისმიერ ასაკისათვის. დიახ, და ერთნაირად საშიშია ალბათ ვირუსული დაავადება მის ორგანიზმისთვის. თქვენ ახსენეთ, ცოფის მატარებელი არის ძაღლი. გარდა ცოფისა კიდევ შეიძლება სხვა რამე ვირუსული დაავადების მატარებელი იყოს, ბატონო გენადი, და ნებისმიერი ასე ზოგადად ვიტყოდი, ნერწყვით და ნაკბენი ჭრილობა ხდება, შეხორცება რთულად ხდება, ძნელად ხდება, ძნელად მიმდინარეობს. თვითონ ძაღლი და ყველა მტაცებელი ცხოველი, თბილისისხლიანი მტაცებელი ცხოველი, მინდა გამოყო, ყველა თბილისისხლიანი მტაცებელი ცხოველი თუ შინაური ცხოველი, მნიშვნელობა აქვს თბილისისხლიანი ძუნწუვარი ცხოველი, მატარებელი შეიძლება იყოს მატარებელი ცოფის ვირუსით. ამ შემთხვევაში რო არ მოყვეს გართულები, აუცილებელია ჩატარდეს დროულად ანტირაბიული ვაქცინაცია. ეს დაავადება არ არის ადამიანის დაავადება, ეს დაავადება არის თბილისისხლიანი ძუნწუვარი ცხოველების, რომლებიც დაავადებიან სხვადასხვა, ასე შეიძლება იყოს ღრნელები და მე იქიდან ხვდებათ ადამიანის ორგანიზმში.
თუ ძაღლი დაავადებულია და დაკმინ ადამიანი კბენიდან თუ მეშვიდე მეორე მე-14-მდე ძაღლი კვდება ამ დაავადების გამო. სხვა შემთხვევა რა, ანუ არ მოკვდეს ესეთი შემთხვევა არის. თუ დაავადებულია ყველაფერი ძაღლი კვდება. და ამიტომ ამ შემთხვევაში ყველა უგზე უკეთება ყველაფერი რაც საჭიროა კონონობის კურსის გაგრძელება და სტაციონარული კონონობის მთელი მეთოდებით. კი ბატონო, გარდა იმისა, რომ რაღაც პერიოდულობის განმავლობაში უნდა მივიდეს ექიმთან, გაიკეთოს ხელახალი, ასე ვთქვათ, ინექცია და ასე შემდეგ, თუ უნდა დაიცვან სხვა, ასე ვთქვათ, წესები იმისათვის, რომ არ გაურთულდეთ ეს დაავადება გარდა ექიმთან ვიზიტისა, რას ურჩევდით? ცოტა ყველა ნაკბენი ჭრილობა უნდა მივხედოთ, როგორც უბრალოდ ჭრილობას ხედავთ. ჭრილობა უნდა დაბინძურდეს, უნდა იყოს შეხვეული ასეთივრად, უნდა კეთდებოდა ჭრილობის შეხვევა, დამუშავება ორ-ორჯერ თუ სამჯერ ერთხელ, როგორც ჭრილობას ვთქვით, ისე უნდა მოვაროს ამ ჭრილობას, რამე განსაკუთრებული მოვლა არ ჭირდება. საკვების მხრივ, თუნდაც ალკოჰოლის მიღების მხრივ, აი მაგალითად უფრო მაღალ ასაკის ადამიანებს უკრძალავენ. კეთილი, განსაკუთრებული საერთოდ, როდესაც ადამიანს უკეთებთ ამ ანტირებულ ვაქცინას თუ ანტირებულ იმუნოგლობულინს. ამ შემთხვევაში ეს ვაქცინა დამზადებულია სპეციალური ეგეთი ცილებით, რომელიც ვერ შედის, რომელიც შედის რეაქციაში ალკოჰოლთან და ხშირად გვაქვს რეაქცია ალერგიული და სხვა გართულები. ეს თუმცა იშვიათია და ამიტომ რომ არ მოგქონდეს გავზი გართულები, რეკომენდებული არა, არის აუცილებელი და კატეგორიად უბრძანავთ, რომ უნდა შეიკავოს და არ შეიძლება ალკოჰოლის მიღება ერთი წვეთიც კი, თუ თავისებური რეაქციები აქვს. გარდა ამისა, რაღაც შეიძლება ეს რეაქციები მომაკვდინებელი იყოს პატოგენები. მომაკვდინებელი არ იქნება, რაღაც რთული გართულები ექნება თავისებურად, შეიძლება დაჭიროს სტაციონარული კონტროლობა, შეიძლება დაჭიროს სხვა გართულები და რა ვიცი, მოთავდეს კლინიკაში და უმჯობესი იქნება არ მიიღო. ეს აუცილებლობა რომ ალკოჰოლი არ მიიღო. კი ბატონო, ზოგადად მკურნალობა ყველა ასაკში რა პერიოდს გრძელდება? დაახლოებით რამდენ ხანში უკვე განიკურნება, როგორც ბავშვი ესე? თვითონ ჭრილობა, თვითონ თუ ჭრილობა შეიძლება ესე მოშურზე და შეხორდეს 5 დღეში და 6 დღეში, შეიძლება ჭრილობა გართულდეს, იმხრივ გართულდეს, რომ თვითონ კიდე ზეგანს გითხარით, ეს ნერწყვისგან დაზენებული ჭრილობა შედარებით გვიან ხორცდება, იმიტომ რომ ეს ყველა ჭრილობა არის დაჩეჩქვილი, დაჟეჟილი, დაზენებული არ გლიქსოლი, დაზენებულია ფარავიქსოლი, აბიტოქსოლები და რთულად მიმდინაროს თან მიუხედავად ამისა ამ ჭრილობის გაკერვა არ შეიძლება თუ აუცილებლობას არ ხედავთ და რა თქმა უნდა გვიან შეხორცდება. კი ბატონო. და გარდა გასაგებია რომ აუცილებელი ადამიანისთვის ვაქცინაციის ჩატარება, ცხოველებს და ამ შემთხვევაში ძაღლს რამდენად რა პერიოდულობით უნდა ჩაუტარდეს და რამდენად აუცილებელია? მე მესმის რომ ეს უფრო ვეტერინარების შეკითხვა, ვიდრე ხა თქვენ რო გეკითხებით, მაგრამ თქვენ თუ შეგიძლიათ ამხრივ. რამდენადაც მე ვიცი, თუნდაც მე ბატონო. ძალიან ხშირია ოჯახებში ყავთ შინაური ცხოველები, ძაღლები, კატები, რომლებსაც უვლიან. მე რამდენიც ვიცი, აუცილებელ ძაღლებს აცრეტარდება წელწადში ერთხელ, ერთი აცრა ყოფნის სხვა წლის განმავლობაში, თუმცა ჩემთანაც მოდის პაციენტი და ნებისმიერ ექიმთან და ეტყვის რომ აი მიკბინა ძაღლმა და ეს ჩემი ძაღლი იყო და ძაღლი აცრილია, ამას ექიმები ყველა ურჩევთ, რომ მაინც საჭირო არის ჩაუტარდეს ანტირებული ვაქცინა. იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით ზუსტად როდის არის აცრილი, ჩვენ არ ვიცით რომელი ვაქცინით არის აცრილი, ჩვენ არ ვიცით რა დოზით არის აცრილი და ვერ ვენდობით რაღაცა პატარა მცდარი რაღაც რო იყოს და რაღაც გაგვეპაროს, შემთხვევაში უკვე ეს პაციენტი დაავადდეს, არის დაღუპულია და შემთხვევაში თქვენ მაინც სრულ კურსს უტარებთ? სრულ კურს არა, პირველ კურს უტარებთ სამნევს და ვაკვირდებით ძაღლს. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის დრო უკვე იწურება ბატონო გენერალ და ბოლო კითხვას დაგისვამ, ძალიან საინტერესოა, ასე ვთქვათ, მაჩვენებელი თქვენი პრაქტიკიდან გამომდინარე. დაახლოებით ბოლო თვის განმავლობაში თუ თუნდაც დღის განმავლობაში რამდენი შემთხვევა გაქვთ ხოლმე ძაღლის განდაკბენის და ეს მაჩვენებელი როგორია? ჩვენთან ორი თვის ისარგებლებ მომეს და ვიტყვი, ჩვენ სამთავროში არის სპეციალური რეაბილიტაციული კაბინეტი, რომელიც მუშაობს 30 საათის განმავლობაში, შესაბამის ექიმი და ექთანი და ყველა საჭირო ვაქცინა ყოველთვის არის და უკეთდება აუცილებლად ყველაფერი.
ახლა მორიგეოთ 6 ექიმი 6 რადიოლოგი ზუსტად ზუსტ ინფორმაციას მე ვერ გეტყვი მე იმის თქმა შემიძლია რომ ზოგადად თქვენი პრაქტიკიდან ზოგადად რაღაც ყოველ დღეს რო თქვათ ყავს ორი ან სამი მომართველობა რომელიც არის პირველადი ესე თქვათ რომ დღის განმავლობაში პირველად რომელიც პირველად მოვიდა და პლუს მაგას არის კიდე 2-3 რომელიც უკვე გამეორდა ასრაზე მოდის და სადღაც 5-6 ასრა ტარდება დღეს სუტკაში მინიმუმ და ხშირად ქონია რომ 7-8 ყოფილა მაგას სტატისტიკას უსტიმულაცია ვერ ფლობ. ზოგადად მომრავლებულია შემთხვევები თქვენ. მომრავლებული შემთხვევებში მithmes ეხლა ამ პერიოდში ცხელ დღეებია და უფრო ხშირია ძალს ნაკბენები, ნაკბენიანი მომართვიანობა. იმიტომ რომ რამდენს მე ვიცი დროსაც მნიშვნელობა აქვს ხო ამ კონკრეტ ზამთარი იქნება ზამთარი შედარებით ნაკლებად არის იმიტომ რომ ესე გეწოდება მათთან ზაღლები ნაკლებად არის გამოსული ქუჩებში და რა თქმა უნდა და ნაკმენის ბავშვები ათ მოხუცი თუ ბავშვებს ხშირად გამოდიან ქუჩაში და მაგითო ხშირია ნაკმენები ზაფხულ ზამთარში ნაკლებად მაგითო ერთ-ერთი მიზეზი ეს არის ცხელდღეებში იმატებს მომართვნობის რაოდენობა. ძირითადად ალბათ მიუსაფარი ძაღლებს უჩივიან ხო? მიუსაფარი ძაღლების განხდება კვენის შემთხვევაში. ხო, ერთი მათაც ძაღლები და შინაურ ძაღლებისგან თუ არის შემთხვევაში არის, როდესაც სახში ოჯახში ყავს ძაღლი და თუ ოჯახის წევრი ეს დაკმენიან. პატარა ბავშვები ეწოდებული ეთამაშებიან, ეფერებიან ძაღლის თავისებურ ეფერება და მოფერებაში ეს ბავშვი ზიანდება, ხდება ნაკბენი თუ დადორული და აუცილებელია ამ კურსის ჩატარება და ამ დროსაც აუცილებლად ალბათ უნდა მოვარიდოთ. აუცილებლად მოვარიდოთ. ძალიან დიდი მადლობა, მადლობა საინტერესო რჩევებისათვის ბატონო გენადი. მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს ვეთყვი რომ დღეს ჩვენ კონკრეტულად ძაღლის დაკბენის შემთხვევებზე საუბრობდით, თუმცა ჩვენ გადაცემის მეშვეობით ჩვენ სხვა ცხოველებზე, მათ შორის ქვეწარმავლების დაკბენებზეც ვისაუბრეთ, რომელიც ასე ვთქვათ მომრავლებულია და უკვე სეზონიც არის და აუცილებლად დაუთმოთ ჩვენს გადაცემის დროს. მე კი შეგახსენებთ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ექიმი სამედიცინო კორპორაცია ევექსის ექიმი რადიოლოგი გენადი ხატიძე და საინტერესო რჩევებით მოგცა თუ როგორ უნდა მოიქცეთ ძაღლის განკვენის შემთხვევაში. მადლობა წარმატებებს გისურვოთ მე ჩემს მსმენელსა და მაყურებელს. დავამშვიდობები ჩვენ მომავალ ხუთშაბათში შევხვდებით ერთმანეთს. ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.